გავაგრძელოთ ჩვენი გაკვეთილი. ეხლა თავი მოუღაროთ ყველაფერ იმის, რაც ვისწავლეთ კვადრატული განტოლებების შესახებ და დავამატოთ ზოგიერთი მნიშვნელოვანი თვისება. Ну, განვიხილოთ, ხომ მეფინას არ მინდა გითხრათ ეს ყველაფერი და გჭირდება თქვენ ამოცანების ამოხსნისას. იმას, რასაც დავამატეთ, აი მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვეს, განსაკუთრებით ბევრი ამოცანა არის გეკნება გასაკეთებელი, ეს უცილებად დაგჭირდებათ ეს მასალა, როდესაც განიხილავთ კვადრატულ, როდესაც განიხილავთ უტოპიებს. ასე რომ, ეს არის ის, რაც აუცილებლად უნდა გახსოვდეთ. განვიხილოთ კვადრატული განტოლება, განტოლება x კვადრატ + bx + c, უდრის 0-ს, r უდრის 0-ს. Ну, ახლა ეს ჩვენ დავწერეთ, მაგრამ მე მაინც აქ ერთად თავი მოუყარე ერთად ყველაფერს, რაც ჩვენ ვისწავლეთ კვადრატული განტოლებების შესახებ. Ту деудрис b квадрат минус 4c ნაკლებია ნულს, თუ дискриминанти ნაკლებია ნულს. მაშინ მოცემულ განტოლებას ფესვები არ აქვს. მე დაგიცვიეთ, რომ ნამდვილი ფესვები არ აქვს, მაგრამ ისე აქვს ფესვები, რომელიც არის კომპლექსური რიცხვები. Ту b квадрат минус 4c უდრის ნულს, მაშინ მოცემულ განტოლებას აქვს 1 ნამდვილი ფესვი. x უდრის минус b შეფარდებული 200-თან. და ახაც დავაზუსტებ, რომ სინამდვილეში მას აქვს ორი ერთმანეთის ტოლი ფესვი მინუს მე გაყოფილი 200. თუ d უდრის b კვადრატ მინუს 4c მეტიან ნულზე, მაშინ მოცემულ განტოლებას აქვს ორი ერთმანეთისგან განსხვავებული ნამდვილი ფესვი. ნამდვილი ფესვი ნიშნავს, რომ ეს ფესვი წარმოადგენს ნამდვილ რიცხვს. ნამდვილ რიცხვის განმარტება კი ჩვენ ვიცით. x1 უდრის მინუს b პლუს ფესვი d და შეფარდებული 200-თან, x0 უდრის მინუს b მინუს ფესვი d და შეფარდებული 200-თან. და ვიეტეს თეორემა, მე ჩამოყალიბებთ იმ ფორმით, რომელიც სკოლის პროგრამით არის გათვალისწინებული. თუ d მეტი ან დაბალი ნულზე, მაშინ x1 + x2 უდრის მინუს b გაყოფილი a-ზე, x1 გამრავლებული x2-ზე უდრის c გაყოფილი a-ზე, სადაც x1 და x2 მოცემული კვადრატული განტოლების ფესვები. კვადრატული განტოლებას აქვს სხვადასხვა ნიშნის ფესვი. ეს საინტერესო ის უფრო ახალი მასალაა. თუ ჯერეს ერთი მას უნდა ქონდეს ფესვები, ესე იგი d უნდა იყოს მეტი ნულზე. თუ უნდა ტოლის ტოლი არ შეიძლება, რა თქმა უნდა ტოლი ფესვები ეგ და მათ სხვადასხვა ნიშანი არ ექნება. ესე იგი ამ შემთხვევაში d კაცრად უნდა მეტი იყოს ნულზე. და თუ ფესვების ნამრავლი, როგორც ნახეთ, ტოლია c გაყოფილი a-ზე, თუ x1-სა და x2-ს სხვადასხვა ნიშანი აქვს, ასე მათი ნამრავლი იქნება ვარყოფითი და c შეფარდებული 100-დან იქნება ნაკლები 0-ს. ციგა ეს ორი პირობა თუ სრულდება, ასე განტოლებას აქვს სხვადასხვა ნიშნის ფესვები. კვადრატულ განტოლებას აქვს ერთი და ეგივე ნიშნის ფესვები. ესე იგი, ორივე ფესვი ან ორივე გაძებითია, ან ორივე ვარყოფითი. ცხადია, ამ შემთხვევაში d შეიძლება იყოს მეტი 0-ზე, ზოგადად ფესვები უნდა კონდეს, რადგან ორი ერთმანეთის ტოლი ფესვია, შეიძლება ორივე საფოს ორივე ეკნება ერთი დეგივე ნიშანი, თუ d უდრის 0-ს. ესე იგი, d მეტი ან დაბალი 0-ზე და c გაყოფილი a-ზე. თუ ორივე დადებითია x1 მომრგებული x2 ეკნება დადებითი, თუ ორივე უარყოფითია, მაშინ მაინც ნამრავლი ეკნება დადებითი. ესე გაეს ორი პირობა d მეტი ან დაბალი 0-ზე და c შეფარდებული 100-დან მეტი ან 0-ზე. არის პირობა იმისა, რომ მოცემულ კვადრატულ განტოლებას ექნება ორი ფესვი ერთი და იმავე ნიშნის. კვადრატულ განტოლებას აქვს ორი დადებითი ფესვი, თუ ჯერ ერთი უნდა ქონდეს ორი ერთი და იგივე ნიშნის, ესე იგი ორი პირობა ყარია. d მეტი ან დაბალი 0-ზე, c შეფარდებული 100-დან მეტია 0-ზე. და თუ ორი დადებითი ფესვი აქვს, მაშინ x1 + x2 დადებითია და მინუს b გაყოფილი 2a-ზე იქნება დადებითი. აი ეს არის პირობა იმისა, რომ კვადრატულ განტოლებას აქვს ორი დადებითი ფესვი. და ხერხა შეიძლება კვადრატულ განტოლებას აქვს ორი უარყოფითი ფესვი, ცხადია უნდა ქონდეს ერთი და იმავე ნიშნის ფესვები, b მეტი ან დაბალი 0-ზე, c შეფარდებული 100-დან მეტი 0-ზე და მინუს b გაყოფილი a-ზე, თუ ეს ორივე უარყოფითია, ჯამიც იქნება უარყოფითი, მინუს b გაყოფილი a-ზე ნაკლებია 0-ზე. აი ეს არის ნუ სხვა თვისებებიც არის, რომელსაც თქვენ მერე თანდათან განიხილავთ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ძირითადი თვისებები, რომელიც კვადრატულ განტოლებას გააჩნია, რომელიც აუცილებლად უნდა დაიმახსოვრო. ხა მოდით გავაკეთოთ მაგალითი. შემდეგ განტოლებათ ამოხსნევად განსაზღვროთ შემდეგ განტოლების ფესვების ნიშნები.
x ერთი პლუს 4x მინუს 5. Ну, DR არის 16 პლუს 20 მეტი 0-ზე. Да, ჩვენ ფესტების ნიშნებს C შეფარზებული ასთან არის მინუს 5. Да, ჩვენ ნახეთ აი ეს წინოზე, თუ C შეფარზებული ასთან არის ნაკლები 0-ზე, მაშინ კვადრატული განტოლებას აქვს სხვადასხვა ნიშნის ფესტები. ესე იგი, მოცემულ განტოლებას აქვს სხვადასხვა ნიშნის ფესტები. 3x კვადრატ პლუს 4x პლუს 1 უდრის 0. Ну, дискриминанта как смотрите, 0-ზე, C შეფარზებული ასთან არის 1/3-ები. ესე იგი, მას აქვს ერთი და იმავე ნიშნის ფესტები და დავაზუსტოთ ეს. Ну, машин განიხოთ მინუს და გაყოფილიაზე, ეს არის მინუს 4/3. Ну, ნაკლებ ვიცი, თუ მინუს b გაყოფილი a-ზე ნაკლებია 0-ზე, მაშინ კონტროლებას აქვს 2 ვარყოფითი ფესტი. 2 ვარყოფითი ფესტი. 2x კვადრატ მინუს 5x პლუს 2 უდრის 0-ს. დისკრიმინანტი 25 მინუს 16 დადებითია, C შეფარდებული ასთან არის დადებითი, მინუს B გაყოფილი R-ზე მინუს მინუს 5 შეფარდებული 2-თან არის დადებითი. ესე იგი, მოცემულ განტოლებას აქვს 2 ვარყოფითი ფესტი. ესე იგი, განტოლების ამოუხსნელად ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ ვისი ფანტომა ფესტები აქვს განტოლებას, შეგვიძლია დავადგინოთ ვისი ფესტების ნიშნები. შემდეგი მაგალითი, იქოთ 2 დადებითი რიცხვი, რომელიც აკმაყოფილებს პირობებს. ამ რიცხვების ჯამი უდრის 100, ხოლო მათი ნამრავლი უდიდესია. ამ ტიპის ამოცანა ჩვენ დაკეთებული ვიყო, თუმცა ისავით კვადრატული სამწევრის უდიდესი და უმცირესი მნიშვნელობა. თქვა ერთი რიცხვია x1, მაშინ მეორე რიცხვი იქნება 100 - x1. რადგან ერთი არის x, x1 არის და ასე მეორე რიცხვი იქნება 100 - x, რადგან მათი ჯამი არის 100. განახლოთ ამ რიცხვების ნამრავლი x-ი გამრავლებული 100 - x, უნდა 100 - x. უნდა ვიპოვოთ x-ის ეს მნიშვნელობა, როდესაც ეს ნამრავლი იქნება უდიდესი. Ну, ამისათვის საჭირო აქ ნამრავლიდან გამოყოფილი კვადრატი. ეს რო გადავამრავლებთ, იქნება -x² + 100, შემდეგ გვაქვს -ი ჩხილებს, ხოლო x² - 100x - x² - აქ გაორკეცებული ნამრავლი 2-ჯერ 50x, ну, შემდეგ უნდა იყოს 50x² და ну, იყოს სრული კვადრატი 2500 დავუმატე და გამოვაკელი 2500. ეს შეიძლება მინუს კვადრატული ჩხილი, ეს პირველი 3 წევრი გვაძლევთ x - 50 კვადრატში - 2500. ეს იქნება მინუს x - 50 კვადრატში პლუს 2500. აი აქ ეთა წევრის უდიდესი მნიშვნელობა 0. ყველა სხვა შემთხვევაში უარყოფითია. იგი მიიღწევა, როცა x უდრის 50. მაშინ ამ ჯამის უდიდესი მნიშვნელობა იქნება 2500 იმ შემთხვევაში, თუ x უდრის 50. ესე იგი, მაქსიმუმი x-ი გამრავლებული 100 - x-ზე არის 2500, თუ x-ი არის 50. ესე იგი, საძიებელი რიცხვებია x-ი და x-ი და 2-ი არის 50-ის ტოლი. 1 და იგი 1-ის ტოლი რიცხვი. ახლა ასეთი საკითხი განვიხილოთ, კვადრატული სამწევრის დაშლა მომრავლება. თქვათ, მოცემულია კვადრატული სამწევრი ax² + bx + c. სადაც a, b და c მოცემული რიცხვებია, ხოლო x ცვლადი. კვადრატული სამწევრის ფესვი, განვიხილოთ, რა არის კვადრატული სამწევრის ფესვი. ჩვენ ვიცით განტოლების ფესვი. კვადრატული სამწევრის ფესვი ესოდება რიცხვს, რომელიც ჩასმული სამწევრში x-ის ნაცვლად, ამ ცვლადის ნაცვლად, ამ სამწევრს მიანიჭებს 0-ის ტოლ მნიშვნელობა. თუ საავადმყოფო არასო ცვლადი იყოს x, შეიძლება სხვა სიმბოლო იყოს ცვლადი აღნიშნული. მაგალითად, განვიხილოთ კვადრატული სამწევრი x² - 5x + 6. თუ x უდრის 1-ს, მაშინ x² - 5x + 6 უდრის 1. 1 კვადრატი 1-ია - 5 + 6 ეს არ უდრის 0-ს. ესე იგი x არ წარმოადგენს კვადრატული სამწევრის ფესვს. თუ x უდრის 0-ს, მაშინ იგი x² - 5x + 6 იქნება 4 - 10 + 6 უდრის 0-ს. ესე იგი x უდრის წარმოადგენს 2-ს წარმოადგენს მოცემული კვადრატული სამწევრის ფესვს და ასე შემდეგ. იმისათვის რომ ვიპოვოთ კვადრატული სამწევრის ფესვები,
საჭირო გავუტოლოთ ნულს გარკვეთ როდის არის ნული, ესე იგი ამოგვცნო კვადრატული განტოლება h კვადრატ + b x + c უდრის ნულს. ჩვენ ამას s კიდევ ერთხელ დაგვჭირდება, როცა შევისწავლით კვადრატული უზრუნველყოფა. ამრიგად კვადრატული სამცხეს და კვადრატული განტოლებას აქვს ერთი დეგილი წესი. ამიტომ კვადრატული სამცხესაც ხადია რომ სამართალი იქნება ვიეთას თეორია. x1 + x2 = მინუს b შეფარდებული ასთან x1 + x2 = c შეფარდებული ასთან. ეხლა განვიხილოთ ასეთ ax² + bx + c. გავაგავიტანოთ ცხრილებს გარეთ. x² + b შეფარდებული ასთან x + c შეფარდებული ასთან. მაგრამ b შეფარდებული ასთან ეგ არის -x1 + x2. ამის ნაცვლად წავწეროთ -x1 + x2 გამარჯვებული x. ამის ნაცვლად წავწეროთ x1 განმარჯვებული x2-ს. a x კვადრატს მინუს x1 x მინუს x2 x და პლუს x1 x2. ახლა დავაჯგუფოთ, ეს იქნება a პირველი ორი წევრი x კვადრატს მინუს x განმარჯვებული x1 განმარჯვებული x და მინუს ეს ორი წევრი ჩავსვათ წილებში წინ მინუსი ნიშნის ჩასმის x1 x2 განმარჯვებული x და მინუს x1 x2. აქედან ჩვენებს გარეთ გავა x a x განმარჯვებული x x - x1 - x2 განმარჯვებული x - x1. აქედან ჩვენებს გარეთ გავა x - x1 და მივიღეთ a განმარჯვებული x - x1 განმარჯვებული x - x2. ესე იგი ax² + bx + c უდრის a განმარჯვებული x - x1 x - x2. ცოდი ეს ფორმულა სამართლიანია იმ შემთხვევაში, თუ d მეტია 0-ს. თუ d უდრის 0-ს, მაშინ სამართლიანია ფორმულა. თუ მაშინ წერეთ, რომ x1 და x2 არის ერთი და იგივე და აღვნიშნოთ x2, ექნება ax² + bx + c უდრის a განმარჯვებული x - x0 კვადრატი. აი, ასეთნაირად, ამიან მარტივად ფასების ფორმის საშუალებით შეგვიძლია კვადრატული სამცხე დავშალოთ მომრავლება. და თუ დანაკლებია 0-ზე, მაშინ კვადრატული სამცხე მომრავლებად არ დაიცემა. ნუ მაგალითი გავაკეთოთ, დავშალოთ მომრავლებად შემდეგი სამცხეები. პირველი x² - 7x + 10. ნუ პირველ რიგში დისკრიმინანტი ნახოთ, 50 - 40 არის 19 0-ზე, ესე იგი დაიშლება მომრავლება. ვიპოვოთ კვადრატული სამცხის ფესვები. რა უნდა გქოთ? ეს უნდა გავუტოლოთ 0-ს. უდრის x, უდრის x² - 7x + 10. აქ დისკრიმინანტი არის 59 - 40, იქნება 9, 7 + -3 შეფარდებული 2-თან, x პირველი უდრის 5, x მეორე უდრის 2-ს. და ჩვენი კვადრატული სამცხე დაიშლება მომრავლებად x² - 7x + 10. a არის 1-ის ტოლი, x - 5 განმარჯვებული x - 2-ზე. ესე გახსენე, ax² + bx + c უდრის a განმარჯვებული x - x1 განმარჯვებული x - x2. 3x² + 7x - 40. d უდრის 49 + 480 = 529. ვიპოვოთ კვადრატული სამცხის ფესვები. 3x² + 7x - 40 უდრის 5, x უდრის -7, 529-დან ფესვი არის 23 + -27 შეფარდებული 6, x პირველ უდრის -5, x მეორე უდრის 16 - 6, ანუ 8-13. მაშინ 3x² + 7x - 40 უდრის 3 განმარჯვებული x + 5-ზე, განმარჯვებული x - 8-13-ზე, 3 განმარჯვებული x + 5-ზე, ეს გავერთნიშნელიანო 3x - 3-ზე, და თუ ეს 3 შეკვეცავს 3-ს, და მივიღებ x + 5 განმარჯვებული 3x - 8. ესე იგი, მოცემული ეს კვადრატული სამცხე დაიშლება ასეთნაირად x + 5 განმარჯვებული 3x - 8-ზე. ну შეიძლება ასეთნაირად დავთვალოთ, თუ ჩვენ სხვა რამე არ გვაინტერესებს. ეს ასეთნაირად დაშლილია მომრავლება. ну ეს ფორმა ჯობია, რადგან ყველა წევრი იგი არ შეიცავს ცილად წევრს. შეკვეცა ცილადები 2a² - 8a - 90 შეფარდებული 3a² -
მინუს 36 მეტია პლუს 105. წვადის მიცხობა ნიშნავს დავშალოთ მაგალითად. რომ მოიჭრათ მიცხობა 2 ა კვადრატ პლუს 8 მინუს 80. ნუ აი x-ის სადგურზე წერი არ წვადის როლს თამაშობს. დისკრიმინატივი 64 პლუს 720 უდრის 784 არის მინუს ვიპოვოთ ფესვები, გავუტოვოთ ნულს. 2 ა კვადრატ პლუს 8 პლუს 80 უდრის ნულს. მინუს 8 პლუს მინუს 28 ესე 784 და მარი 28 შეფარდებული 4-დან. ა პირველი უდრის მინუს 9-ს, ა მეორე უდრის 5-ს. ესე იგი ა კვადრატ პლუს 8 ა მინუს 80 2 ა კვადრატ პლუს 8 მინუს 80 დაიშლება მომრავლება 2 გამრავლებული ა პლუს 9-ზე ანუ აქ მინუს 9 x მინუს x პირველი იყო 100 მინუს ა პირველი იქნება და იქნება ა პლუს 9 ა მინუს 5. გავიღოთ მეორე ნიშნები 3 ა კვადრატ მინუს 36 მეტია პლუს 105. დისკრიმინატი არის 1294 და გვერდი 1276. ვიპოვოთ ფესვები 3 ა კვადრატ მინუს 36 მეტია პლუს 105 უდრის 5-ს. აუდრის 36 პლუს მინუს 6-ის შეფარდებული 6-ს. ა პირველი უდრის 7-ს, ა მეორე უდრის 5-ს. და 3 ა კვადრატ მინუს 36 პლუს 105 დაიშლება მომრავლება 3 გამრავლებული ა მინუს 7-ზე და გამრავლებული ა მინუს 5-ზე. ესე იგი ეს ცილადი შეიძლება წარმოადგინოთ ასე. 2 გამრავლებული ა პლუს 9-ზე გამრავლებული ა მინუს 5-ზე, ეს არის რიცხვის დაშლა. და ნიშნების დაშლა ეს არის 3 ა მინუს 7 გამრავლებული ა მინუს ა მინუს 7 გამრავლებული ა მინუს 5. ეს შეიკვეცება ა მინუს 5-ზე თუ ა უდრის 5 და მივიღებ 2 გამრავლებული ა პლუს 9-ზე შეფარდებული 3 გამრავლებული ა მინუს 7. ამით ჩვენ მოახერხეთ ამ ცილადის შეკვეცა. ახლა შევკვეცოთ აი ეს ცილადი 2 ა კვადრატ მინუს აბ მინუს 3 ბ კვადრატ 2 ა კვადრატ შეფარდებული 2 ა კვადრატ მინუს 5 აბ პლუს 3 ბ კვადრატ. სახაც ცილადის მიცხობა ნიშნული დავშალოთ გამრავლება 2 ა კვადრატ მინუს აბ მინუს 3 ბ კვადრატ. ახლა ჩავთვალოთ ნუ ბ ა ჩავთვალოთ x-ის ნაცვლად უცნობ ცილადად და გამოვსახოთ ის ბ საშუალებას. ანუ ვიპოვოთ დისკრიმინანტი ბ კვადრატს მინუს 24 პლუს 24 ბ კვადრატ 25 ბ კვადრატ. ვიპოვოთ ფესვები 2 ა კვადრატს მინუს ბ ა მინუს 3 ბ კვადრატ უდრის 0 ა უდრის ბ პლუს მინუს 5 ბ კიდევ 5 ბ იქნება შეფარდებული 4 ა პირველი უდრის 6 ბ შეფარდებული 4 3 ბ მეორედი ა მეორე უდრის მინუს ბ. ესე იგი ეს დაიშლება ასეთნაირად 2 ა კვადრატ მინუს ა ბ მინუს 3 ბ კვადრატ იქნება 2 გამრავლებული ა მინუს 3 ბ საფარდებული 4-ა გამრავლებული ა პლუს ბ სადგან ა მინუს ბ არის ეს. ეს უდრის გავერთ ნიშნულიანად 2 გამრავლებული 2 ა მინუს 3 ბ საფარდებული 4-ა ეს პირველი ფრჩხილები გამრავლებული ა პლუს ბ ზე ეს 2 და 2 შეკვეცავს ერთმანეთს ტექნიკ 2 ა მინუს 3 ბ გამრავლებული ა პლუს ბ. ახლა გამოვხმობ ნიშნული 2 ა კვადრატ მინუს 5 ა ბ პლუს 3 ბ კვადრატ. აქაც ა ჩავთვალოთ უცნობ ცვლადად დ უდრის 5 ბ კვადრატ მინუს 5 ბ კვადრატი მინუს 24 ბ კვადრატ უდრის ბ კვადრატ. ვიპოვოთ ფესვები 2 ა მინუს 5 ბ ა პლუს 3 ბ კვადრატ უდრის 0 ა უდრის 5 ბ პლუს მინუს ბ შეფარდებული 4 ა პირველი უდრის 6 ბ შეფარდებული 4 3 ბ ნახევარს ა მეორე უდრის ბ. ესე იგი 2 ა კვადრატ მინუს 5 ა პლუს 3 ბ კვადრატი დაიშლება მომრავლება 2 ა მინუს 3 ბ კვადრატში 3 ბ შეფარდებული 4-ა გამრავლებული ა მინუს ბ უდრის ნახ ბ დადებითები და ამიტომ აგვიქნება ა მინუს ბ 2 გავერთნიშნავიანოთ 2 2 ა მინუს 3 ბ შეფარდებული 4-ა გამრავლებული ა მინუს ბ ზე ეს 2 და ეს 2 შეიკვეცავს ერთმანეთს 2 ა და მივიღებთ 2 ა მინუს 3 ბ გამრავლებული ა მინუს ბ. ამიტომ ეს ცილადი მოცემული ცილადი რიცხვი წარმოდგება 2 ა მინუს 3 ბ გამრავლებული ა პლუს ბ ზე აგერაკ ნიშნული წარმოდგება 2 ა მინუს 3 ბ გამრავლებული ა მინუს ბ.
შეიკვეცება 2-3 ბზე, თუ 2-3 ბ არ უბრისხოთ და a + b შეფარდებული ამ ბესთან მივიღებთ. ესები ის ცილადი, მოცემული ცილადი, თოლო ყველა a + b შეფარდებული ამ ბესთან. ეს ოპერაცია ზოგჯერ გაგრძელდება ალგებრული გამოსახულებების გარდაქმნის. ახლა დავალება ტოპოლოგიის წიგნი, ჩვენვა პირველი ნაწილი ალგებრა და ნომრები ის მაგალითები რომ მე გადაკეთებია, ნაწილი არის 5 22 5 51. ამით ჩვენი გაკვეთილი დავამთავროთ. კარგად წარმოგდგენთ.